Dres, Hleva, Katlinostavis, Avolo, Lustracia, Man, Zurgi Akcia, Dasavlev, Zurgi Akcia, Kvernis Konstitucijas, Čuani Halkis Mir, Kansa Zurul, Kvernis Momavals, da, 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 Rusetis Fareze. Am canonis politicul ședegi, Ikneba Isrom, Sakartvelosis, Čai Keteba, Eurocaușeris, Karebi. Mogmartlam kartul ოცნებას, რომელსაც არავინ არაფერს ეკითხება. Როგორც საწოდავები იყავით ჩარშან ამ დროს, კანონი რომ მიიღეთ და გეგონათ რომ კარგ საქმეს უკეთებდით ივანიშვილს, სამი დღის მერე დაგავალათ და თვალცრემლიანები ეხვეწებოდით ქუჩაში გამოსულ ახალგაზრდებს, რომ კანონს უკან გავიწევთ, ოღონდ დაიშალეთო და მართლაც კანონის კანონ გაიწვიეთ, კანონ დარღვევით. სამშაბათამდე ის კი ვერ მოითმინეთ, იმდანად იყავით შეშინებული და ყოველგვარი ასე ვთქვათ რეგლამენტის დარღვევით ეს კანონი გააუქმეთ. Ეხლაც გონიათ რომ ასრულებთ ბიძინა ივანიშვილის დავალებას, მაგრამ რომ დაგემართოთ იგივე, რომ უთხრან ბიძინა ივანიშვილს რომ დაგასანქცირებთ ეხლა და ბრაზილიაშიც კი არ შეგიშვებთ რაღაცათ დარიგო აეროპორტზე იკეთებს იქ დასაფრენს. Mere cum gamboxvat am tribunidan da iseve alaparaknebit tu ajikjikdebit rogorc mashin gaaketet rom es ekhla aris ase tvkat sabolo gamotsveba da mere daiqebt mtkitsebas tu ra kargia rom am kanons arghebulos parlamenti gersebis sakitkhia es mara samtsukharot tkvens mosamartlebi zalovani strukturebits da mtavrobats khart erti adamianis mdzevlebi რომელმაც მძევლა დაიყვანა მთელი საქართველო. Კიდევ ერთხელ გისვამ შეკითხვას. დეკემბერში, როდესაც მოლაპარაკების პროცესი იქნება შეჩერებული და ერთხმად გვეტყვიან ჩვენ დასავლელი პარტნიორები და მათ შორის ევროკავშირი. დღეს მოისმინეთ უთოს განცხადება, როდესაც ვენციის კომისიას გადაეცა ყველა ამ ორთვის განმავლობაში მიღებული თქვენი კანონპროექტები და მათ შორის ეს კანონპროექტი. რას ეტყვით ხალხს? Რატომ არ წმუნებდით რომ არაფერი ქვეყანას არ ემუქრება? ამას გადახსენებთ მე თქვენ დეკემბრის თვეში და ხალხი გადახსენებთ მანამდე არჩევნებში. რაც შეეხება მის სოციალურ და ეკონომიკურ შედეგებს. საქართველოში დარეგისტრირებულია 32.494 ორგანიზაცია. დაახლოებით 2000-მდე ამ შემთხვევაში არის არაკომერციული ორგანიზაცია. ეს არის მუნიციპალური და სახელმწიფო დაწესებულებები. დაახლოებით 30.000 არის არასამთავრობო ორგანიზაციები, 30.000 არასამთავრობო ორგანიზაცია 30 წლის განმავლობაში ღებულობდა გრანტებს ასეულ მილიონობით ოდენობით, რომლებმაც ქვეყანა გადაარჩინა შიმშილისაგან. Grantem სოფლის მეურნეობაში, განათლებაში, ჯანდაცვაში, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ტოლმილებს, უშენებდნენ სახლებს, აგზავნიდნენ სასწავლებლად უცხოეთში, პატარ-პატარა ფულს აძლევდნენ $1000, $5000 ზოგი წიწილას ასე ვთქვათ გაზდიდა და ზოგი კიდე ჰოლანდიურა რომელიღაც ქვეყნის ძროხას უყიდიდნენ და სოფელში დასაქმების და სამუშაო ადგილების შექმნას უწყობდა ხელს, რომ არ დასწილიყო ქვეყანა. ყველაფერი ეს გაჩერდება და მე თქვენ ახლა გეტყვით ერთ ინფორმაციას. დღეს მე ზუსტად ორი კვირის თავზე ორ რიცხვში ყირგიზეთმა მიიღო აი ეს კანონი, რასაც თქვენ ახლა ღებულობთ. 14 დღის შემდეგ დღეს სოროსის ფონდმა დატოვა ყირგიზეთი. მას მიყვებიან დასავლეთის სხვა ფონდები და სოროსის ფონდი ისევე ეწეოდა უზარმაზარ ასე ვთქვათ ინვესტიციებს ყველა ქვეყანაში. ეს იქნებოდა განათლება, ეს იქნებოდა სამართლებრივი ასე ვთქვათ ბაზის შექმნა, ეს იქნებოდა სოციალურად დაუცველთა მხარდაჭერა და ასე შემდეგ. თქვენ ღატაკებად აქცევთ ყველაზე აქტიურ 4093 არასამთავრობო ორგანიზაციას. 4000-დან 10 კაცი მაინც რომ მუშაობდეს ერთ არასამთავრობო ორგანიზაციაში, ეს არის 40000 კაცი. ეს არის მენეჯმენტი. მაგრამ ამ ორგანიზაციების მიღებული ფული, რომლებიც სხვადასხვა პროგრამების სახით სხვადასხვა საქმეებს ხმარდება, იქაც ორი ამდენი სამუშაო იქმნება. თქვენი პირადი პოლიტიკური მიზნებისათვის და ბიძინა ივანიშვილის ფინანსური და პოლიტიკური მიზნების მესაღწევად თქვენ აღატაკებთ ქვეყანას, ძირს უთხრით დემოკრატიას, აუქმევთ ათასობით ინტერნეტ გამოცემას, რეგიონულ მედია საშუალებებს, კიდათ მოაჯდეთ ასე ვთქვათ მასობრივი ინფორმაციის საშუალებებს, მაგრამ არ გამოგივათ, დაისჯებით. ოქტომბერში ხალხი გაქცევთ პასუხს. გმადლობთ.
ხათია დეკანო ეძაცუთი. Şimdi